მოგესალმებით, მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ყველანი ძალიან კარგად გრძნობთ თავს. თუ გახსოვთ, რამდენიმე დღის წინ ავტვირთე ვიდეო, რომელშიც გიზიარებდით იმ რამდენიმე ჩვევას, რომელიც მეხმარება, რომ ჩემს მიზნებს უფრო მარტივად მივაღწიო და ჩემი ცხოვრებაც უკეთესობისკენ შევცვალო. და დღეს მინდა ამ ვიდეოს, როგორც გაგრძელება, ისე შემოგთავაზოთ ერთი ძალიან საინტერესო წიგნის განხილვა, რომელიც ალბათ ჩემი ცხოვრების განუყრელ მეგობრად იქცა. და ეს ციგნი ყოველთვის მაძლევს სტიმულსა და მოტივაციას იმისათვის, რომ ჩემი მიზნებისკენ მავალ გზაზე აღმართული წინააღმდეგობები დავძლიო. რა თქმა უნდა, ადამიანებს განსხვავებული მოწოდება გვაქვს, ჩვენი ცხოვრება ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავდება, განსხვავდება ის რეალობაც, რომელშიც ცხოვრობთ, თუმცა გვაქვს რაღაც საერთოც და ცხოვრებაში ერთი ორჯერ მაინც აღმოჩენილ ვართ ერთსა და იმავე სიტუაციაში, სადაც ალბათ ძალიან გაგვიხარდებოდა თუ კი ვინმე თავის გამოცდილებას გაგვიზიარებდა. ამიტომ მინდა გესაუბროთ იმ ციგნზე, რომელიც მე ძალიან დამეხმარა ბევრი სირთულისგან თავის დაღწევაში და ასევე მიზნების დასახვაში და მოკლედ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს წიგნი თქვენს დაგეხმარებათ. საუბარი მაქვს „იფიქრე და გამდიდრდი“ აი ამ წიგნზე, რომლის ავტორიც გახლავთ ნაპოლეონ ჰილი. ეს არის ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე ცნობილი წიგნი, რომელიც უამრავ წარმატებულ ადამიანს დაეხმარა, რომ თავისი ცხოვრება რადიკალურად შეეცვალა. ამიტომ ვფიქრობ, რომ თქვენს ცხოვრებაშიც ძალიან კარგ როლს ითამაშებს, როგორც გზამკვლევი წარმატებისკენ მავალ გზაზე. წარმატება ნებისმიერი ადამიანისთვის სხვადასხვა რამეს ნიშნავს. წარმატება ყოველთვის ფინანსებს არ უკავშირდება, თუმცა თუ კი ჩვენი ფინანსური საკითხი მოგვარებულია, ამას რაჯობს, ხო? განსაკუთრებით ჩვენი დღევანდელი რეალობა ისე არის მოწყობილი, რომ ყველაფერი თითქოს და ფინანსებს უკავშირდება. ამიტომ როდესაც გვაქვს კარგი სახელმძღვანელო ამ კონკრეტული სფეროს სამართავად, ეს არის არაჩვეულებრივი. ერთი შეხედვით თითქოს სათაური მხოლოდ ფიქრსა და გამდიდრებაზეა. ძალიან ბევრი ადამიანისგან მსმენია, რომ ნუ თუ მაგ წიგნში ამდენი გვერდი მხოლოდ ფულზე ლაპარაკით არის სავსეო, მაგრამ ასე ნამდვილად არ არის. ეს არის ის წიგნი, რომელიც პირველ რიგში დაგეხმარებად გაიხსენოთ, ვინ ხართ და რა გსურთ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ადამიანმა პირველ რიგში უნდა გაიაზროს თავისი ცხოვრების გზაზე, არის ის, თუ ვინ არის და რა უნდა, ანუ რისთვის არსებობს, რა არის მისთვის წარმატება, რა არის მისთვის ბედნიერება და რა სურს, რომ მიაღწიოს. თუ კი მიზანი არ აქვს ჩვენს ცხოვრებას, ჩვენი ცხოვრება არის ძალიან ცარიელი და ჩვენ საკმაოდ ადვილად სამართავები ვართ სხვა ადამიანების მიერ, რადგან სხვისგან წამოსული ემოციები იქნება ეს რაღაც რეპლიკები ბრჭყალებში, ყველაფერი ჩვენზე ძალიან დიდზე გავლენას მოახდენს და ჩვენი შემდეგ ცხოვრების გზაზე დაცემაც და წამოდგომაც უკვე დაკავშირებული იქნება ვიღაც სხვაზე და სხვისგან წამოსულ ემოციაზე. მაგრამ როდესაც ვიცით, ვინ ვართ, ვიცით რა გსურს და ვიცით ჩვენი შესაძლებლობები, უფრო მეტად გვაქვს საკუთარი თავის რწმენა და ჩვენი მართვა ასეთი მარტივი აღარ არის. ამიტომ პირველ რიგში ეს წიგნი არა ფინანსებზე, არამედ საკუთარი თავისადმი რწმენაზეა. თუ კი ხსმენიათ ისეთი ცნობილი ადამიანების შესახებ, როგორიც არის ბრაიან ტრეისი, ოპრა ვინფრი, ილონ მასკი და რობერტ კიოსაკი, მაშინ ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ ძალიან ბევრი კარგი რჩევა სწორედ ამ წიგნიდან აიღეს მათ და სწორედ ამ წიგნის მეშვეობით შეცვალეს თავისი ცხოვრება. რობერტ კიოსაკი ამას ძალიან ხშირად ამბობს, ხოლმე და სხვებსაც მოუწოდებს, რომ ეს წიგნი წაიკითხონ, მიუხედავად იმისა, რომ მან არაჩვეულებრივი წიგნი დაწერა, რომელიც ადამიანს ფინანსური საკითხების მოგვარებაში ეხმარება. ეს არის მდიდარი მამა და ღარიბი მამა. თუმცა იფიქრე და გამდიდრდი მაინც ერთ-ერთი ნომერი პირველი სახელმძღვანელოა ამ სფეროში. და რა ხდის ახლა ამ წიგნს ესე გამორჩეულსა და უნიკალურს? პირადად მე, რაც ამ წიგნში ყველაზე მეტად მომეწონა, არის არა ის, რომ არის ფულზე ბევრი ლაპარაკი, არამედ ავტორი მაქსიმალურად ცდილობს, რომ დაგიბრუნოს საკუთარი თავისადმი რწმენა, რადგან ეს როგორც ორჯერ ორი ოთხია, ისედაც ცხადია ყველასთვის, რომ თუ კი საკუთარი თავის არ გჯერა, თუ კი შენი შესაძლებლობების შენ არ გწამს როგორც ინდივიდს, შეუძლებელია, რომ შენი სხვა ადამიანმა დაიჯეროს. თუ კი ვიღაცასთან მიდიხარ წინადადებით, რაღაც საქმიანი წინადადებით თქვათ და გინდა იმ ადამიანს შესთავაზო, რამდენად ხელსაყრელი იქნება მისი შენთან თანამშრომლობა და ამ დროს საკუთარ თავში ეჭვიგეპარება და ფიქრობ, რომ აი ახლა აბა ნეტა დამიჯერებს, ან ასე შემდეგ, ასეთი ეჭვები გაწუხებს და არ გჯერა საკუთარი თავის
შეუძლებელია რომ ამ დროს სხვა ადამიანს შენერწმენა ჰქონდეს და ეს საქმე წარმატებით დაასრულო. ამიტომ პირველი რაც წარმატებისკენ სავალ გზაზე გჭირდება არის საკუთარი თავისადმირწმენა, ანუ თავდაჯერებულება და ამ წიგნის მეშვეობით ეს ძალიან ძალიან კარგად გავიგე. ამიტომ ეს წიგნი იქცა ჩემთვის ერთგვარ სტიმულად და მოტივაციად, რომელიც მეხმარება რომ გადავლახო ის რაღაც კრიზისული მომენტები, რაც ცოტა ისეთი რთული დღეების გავლის დროს ჩნდება, როდესაც გგონია რომ აი ახლა კარგი აღარაფერი აღარ მოხდება და სულ სხვა რაღაცას ელოდე და სულ სხვანაირად განვითარდა მოვლენები. ამ დროს ამ წიგნს რომ გადავშლი ხოლმე და ვკითხულობ ძალიან ბევრი ადამიანის მაგალითს, ხვდები რომ არა უშავს თუ ცხოვრების გზაზე დაეცი, ეს იმას აღნიშნავს რომ არასწორი მიმართულებით მიდიხარ, უბრალოდ საჭიროა ცოტა ხანი დაფიქრდე, შეიმუშაო სწორი გეგმა და გადადგას სწორი ნაბიჯები. დანიშნულების წერტილამდე მისვლა ბევრად უფრო მარტივია, როდესაც გზამკვლევი გაქვს და იცი რა ნაბიჯები უნდა გადადგა. ამ ნაწარმოების მეშვეობით კი ძალიან ბევრ კარგი ნაბიჯის შესახებ გაიგებთ, რომელიც დაგეხმარებათ რომ თქვენს გეგმებს, მიზნებს და ოცნებებს მიაღწიოთ და ოცნებები აისრულოთ. ასე რომ ვფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი ის წიგნი, რომელსაც თანამედროვე ადამიანი ნამდვილად გულგრილი არ უნდა უყურებდეს. გარდა ამისა, ასევე ნაპოლეონ ჰილი გვიყვება ძალიან ბევრი ცნობილი ბიზნესმენის შესახებ, რომელთაც თავიანთი კარიერა, ასე რომ ვთქვათ, ნულიდან დაიწყეს და ყველაფერი თვითონ შექმნეს, გვიყვება მათი წარმატების საიდუმლოს და ყველაზე კარგი, რასაც გვასწავლის, არის ის, რომ საკუთარ ცხოვრებასთან პარალელი გავავლოთ და ვიფიქროთ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენი ცხოვრება თუნდაც კარიერაში იყოს ბევრად უფრო წარმატებული და აღმოვაჩინოთ საკუთარ თავში ის კარგი, რასაც შეიძლება სხვები ვერ ხედავენ, შეიძლება თვითონაც ვერ ხედავთ, მაგრამ ეს ყველაფერი ვიპოვოთ და განვავითაროთ. ყველა ადამიანში არის რაღაც კარგი და ყველა ადამიანს აქვს ის ერთი ჩვევა, ის რაღაც პატარა ნიჭი, რომელსაც უბრალოდ გაღვივება ჭირდება იმისათვის, რომ მთელი მისი ცხოვრება შეიცვალოს. ასე რომ ავტორი ამ ხრივ ძალიან უხვად ცდილობს მოგვაწოდოს ინფორმაცია ამ ყველაფრის აღმოჩენისა და გაღვივების შესახებ და ასევე გვაზიარებს ბიზნესის ისეთ საიდუმლოებას და საქმის მოგვარების ისეთ მეთოდებს, რომელიც თანამედროვე ცხოვრებაში ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, წიგნი საუბრობს ურთიერთობაზე, სხვა ადამიანებთან ურთიერთობების დამყარებაზე, როგორ შეინარჩუნო ადამიანების შენდამირწმენა, როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს სხვა ადამიანებისადმი, თუ კი გინდა რომ მათთან ერთად რაღაც კარგი საქმე შექმნა და რაღაც ის იმ სფეროს განვითარებაში წვლილი შეიტანო. ასე რომ ეს არის ის წიგნი, რომელიც არ ვიცი, ალბათ ჰაერივით საჭიროა ნებისმიერი იმ ადამიანისთვის, რომელსაც სურს რომ დაისახოს მიზნები, რაღაც გეგმები ჰქონდეს და წარმატებას მიაღწიოს. ფინანსებს რაც შეეხება, ჩვენი ცხოვრების ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი სწორედ ფინანსებს უკავშირდება. თანამედროვე ადამიანის ცხოვრება სამწუხაროდ თუ სასიხარულოდ ასე არის მოწყობილი და ჩვენ ნამდვილად რამდენიც არ უნდა ვიბრძოლოთ ამ ყველაფერს ვერ შევცვლით, რადგან ყველაფერი თითქოს და ისევ ფინანსებს უკავშირდება ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ, როდესაც ვიცით ფინანსების მართვა, ბევრად უფრო მარტივია ყველაფერი. ასე რომ იფიქრე და გამდიდრდი არის ის წიგნი, რომელიც მხოლოდ ფინანსურად კი არ გამდიდრებს ადამიანს, გამდიდრებს გამოცდილებითაც და იმ ცხოვრებისეული სიბრძნითაც, რომელსაც ავტორი ძალიან ბევრი ძლიერი და წარმატებული ადამიანის ცხოვრებისეული ისტორიის განხილვით გვიზიარებს. ასე რომ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი უძირფასესი წიგნი, რომელიც ჩემი სამაგიდო წიგნია და იმედი მაქვს, რომ თუ კი წაიკითხავთ, თქვენს დაგეხმარებათ ეს წიგნი თქვენი მიზნების მიღწევაში და რაც ყველაზე მთავარია, გასწავლით, რომ თავისუფლად შეგძლიათ თქვენი ხედვა და ოცნებები რეალობად იქციოთ, თუ კი საკუთარი თავისას დაიჯერებთ, უბრალოდ თუ კი გეკნებათ საკუთარი თავისად მირწმენა და არ დაეჭდებით თქვენს შესაძლებლობებში. ასევე ერთი ძალიან კარგი მაგალითი არის ამ წიგნში, როდესაც თავის შვილზე საუბრობს ნაპოლეონ ჰილი და გვეუბნება, რომ ის, რაც ყველას ეგონა ამ ბავშვის ნაკლოვანება, სინამდვილეში ამ ადამიანმა გამოიყენა როგორც თავისი ყველაზე ძლიერი მხარე და დაეხმარა კიდევ უამრავ მის მსგავს ადამიანს. ასე რომ
თუ კითვლით, რომ რაღაც თქვენი ნაკლია, ეს შეიძლება ნაკლი სულაც არ იყოს, პირიქით აღმოჩნდეს საფეხური, რომელიც უფრო დიდ ასპარესზე გაგიყვანთ და უფრო მეტად შეცვლის თქვენს ცხოვრებას და კიდევ ბევრი ადამიანის ცხოვრებას უკეთესობისკენ. სამწუხაროდ, ჩვენს ცხოვრებაში ისე ხდება, რომ ჩვენი ოცნებებისკენ მავალ გზაზე მთავარ მოწინააღმდეგეებად სწორედ ის ადამიანები იქცევიან ხოლმე, რომლისგანაც ყველაზე მეტად გვჭირდება მხარდაჭერა. ასეთი ბევრი მაგალითი არის ამ წიგნშიც და ამ დროს ძალიან რაღაც ერთგვარი ნუგეშივით იქნება ის გამოცდილება, რაც აქ არის, რაც აქ აღწერილმა ადამიანებმა გაიარეს და თქვენს დაგეხმარებათ, რომ ამ დროს სულიერად არ გატყდეთ, რაღაც არ იფიქროთ, რომ ყველაფერი ძალიან ცუდად არის და რახან თქვენი არავის არ შეჯერა სინამდვილეში, თურმე სულაც არ ყოფილა ის ხედვა რეალური, რაც თქვენს გონებაში არსებობს. უბრალოდ ზოგჯერ ადამიანებს თქვენი სურვილები კი არ უნდა მოუყვეთ, უბრალოდ უნდა იმოქმედოთ და როდესაც ამ სურვილებს აასრულებთ, შედეგი ანახოთ და შემდეგ უკვე ბევრად უფრო მარტივი იქნება ყველაფერი. მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი ის წიგნი, რომელიც ალბათ საჭიროა ყველასთვის და ამიტომ მინდოდა, რომ დღეს ამ ვიდეოში სწორედ ამ წიგნზე მესაუბრა, როდესაც საუბრობდი ჩემს ჩვევებზე წინა ვიდეოში, ასევე გამომრჩა მეთქვა, რომ ამ წიგნის მეშვეობით ძალიან ბევრი კარგი ჩვევა აღმოვაჩინე, ასევე ვისწავლე, როგორ დავისახო მიზნები, გავთვალო ნაბიჯები ამ მიზნებისკენ მისაღწევად და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ თქვენც დაგეხმარებათ. ასე რომ, მეგობრებო, გისურვებთ წარმატებას მთელი გულით თქვენი მიზნების ასრულებას და უბრალოდ შეგახსენებთ, რომ ცხოვრება არის ის სივრცე, სადაც შეგიძლიათ მაქსიმალურად წარმოაჩინოთ საკუთარი თავი, თქვენი ნიჭი და უნარები და რაც არ უნდა ხდებოდეს თქვენს ირგვლივ, არაფერს და არავის არ მისცეთ უფლება, რომ საკუთარ თავში ეჭვი შეგატანინოთ. ძალიან მიყვარხართ, ნახვამდის.